Gastuara ქართული ოცნება საპარლამენტო უმრავლესობის დაკარგვის საფრთხის წინაშე კითხვა მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც მართველი გუნდის რამდენიმე დეპუტატმა წასვლა გადაწყვიტა. Მიდიან დავით სერგენკო, ირაკლი კობზანაძე, ვლადიმერ ჩაჩიბაია და ნინო იობაშვილი. Თუმცა ქართული ოცნება, რომელსაც მათი წასვლის შემთხვევაში უკვე 79 დეპუტატი რჩება, უმრავლესობის დაშლის საშიშროებას გამორიცხავს იმ არგუმენტით, რომ 4-ვე მათგანი საპარლამენტო მანდატს ტოვებს და არა უმრავლესობის რიგებს, რაც მათ ავტომატურ ჩანაცვლებას გულისხმობს. Ზემოთ ჩამოთვლილი დეპუტატების კანონმდებლები არიან, რომლებმაც ორი კვირის წინ ხალხის ძალის მიერ უცხოური გავლენის აგენტებზე ინიცირებულ ცნობილ კანონპროექტს პირველი მოსმენით მხარი არ დაუჭირეს. Მაშინ ოპოზიციონერი დეპუტატებისგან ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ისინი პარტიის მხრიდან ზეწოლის ქვეშ იყვნენ, რასაც ქართული ოცნება კატეგორიულად უარყოფს. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ 4-ვე მათგან საპარლამენტო საქმიანობაზე უარის თქმა მოსთხოვეს. ახლა მთავარი კითხვაა, გაგრძელდება თუ არა პარტიიდან გადინების პროცესი. Parlamentidan 4 deputate midis: David Sergeenko, Irakli Kovzanadze, Vladimir Chachbaya da Nino Iobashvili sadeputato mandatze uars ambopen. Mati gadaqodelobis mizezat khalkhis zalis sadao kanon proektis akhaldeba. Arts ertma am deputatma tsvilebebs mkhari ar dauchira da kenchis khrashi monatsileoba ar miigo. Mat sakutari pozitsia kartuli otsnebis khamdzvanelobas piradat gaatsnes da politikuri verdiktis uplebats mat dautoves. Midian tu ushveben, es aris mtavari kitva, romelits am dromde pasugh gautsemeli rcheba, radgan arts erti deputati parlamentshi dges ar gamochenila. Mat choris arts Irakli Kovzanadze, romelmats saprotseduro sakitkhta komitets mandatis datovebaze ukve ofitsialurad mimarta. Vin midis da vin rcheba, es informatsia parlamentis tamjdomares aks. Tumtsa amaze saobrisgan jer tavsikavebs. Shala Papuashvili kholod imas ambobs, rom Irakli Kovzanadzes biznesshi dabruneba surs. Imas khonda ukve didi khali suruli, rom tavis profesias dabruneba და რომელშიც ციცის რომ საკმაოდ დიდი ხანი წარმატებულად მოღვაწეობდა, ამიტომ ეს გახდა ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი, მქონდა მასთან საუბარი გასულკვირას და სწორედ ეს სურვილი იყო განმაპირობებელი. იმ საკითხთან დაკავშირებით ყოველი წევრი ჩვენი გუნდის იქნება ეს გადანაცვლება თუ ასე შემდეგ, ამასთან დაკავშირებით თავადაც ისაუბრეთ. 4 დეპუტატის გადაწყვეტილებას მათი დასჯის მცდელობა დაფასებს ოპოზიცია. ხელისუფლების ოპონენტების მოსაზრებით, არასწორია, როცა განსხვავებული პოზიციების გამო დეპუტატებს მანდატზე უარის თქმა უწევთ. როდესაც დეპუტატი არ ეთანხმება უმრავლესობას, შემდეგ ეს დეპუტატი მართალი აღმოჩნდება და უმრავლესობის ნაცვლად თვითონ უწევს პარტიიდან და პარლამენტიდან წასვლა, ეს არ არის პოლიტიკა, ეს არ არის პოლიტიკური მართველობა. ეს წააგავს რაღაც მაფიოზურ მართველობას, სადაც თუ უმრავლესობის ნაწილი არ ახარ, შენ უნდა დატოვა ყველაფერი, ყველა პრივილეგია, რომელიც უმრავლესობასთან ერთად მიგიღია. ამ ადამიანებმა მამად განაცხობით მიიღეს პოლიტიკურად სწორი და ზნეობრივი გადაწყვეტილება, ტოვებენ ქართულ ოცნებას, ვინაიდან ამ გარემოებაში ქართულ ოცნებაში ყოფნა ეს იმას ნიშნავს, რომ სიამდეში იყო რუსეთის და რუსების გვერდით. რა თქმა უნდა, ეს არ არის ადვილი გადასაწყვეტი და რომ უკიჟინებენ ახლა, ნუ დატოვეთ პარლამენტს დარჩით, აქ მანდატი არ დაუთმოთ სხვას და ხმალ ამოღებული იბრძოლეთ, ახლა მაშინ ივანიშვილის წინააღმდეგ არ არის ეს სერიოზული. ქართული ოცნება აბსოლუტურად ლოგიკურად მიდის როგორც დაშლისკენ, ასევე მიდის იმისკენ, რომ მისი ცვლილება და მის შეცვლა აუცილებელი ხდება. ის რაც ალეკო ელისაშვილს ქართული ოცნების რღვევად მიაჩნია, პოლიტიკური პროცესის ნაწილია ქართული ოცნებისთვის. მართლ პარტიაში ირწმუნებიან, რომ საპარლამენტო უმრავლესობა მყარია და მისი დაშლის არანაირი წინაპირობა არ არსებობს. არ არის საპარლამენტო უმრავლესობის დაშლის საფრთხე, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც კი მეგობრები დატოვებენ უმრავლესობას და გადაინაცვლებენ სხვა პოზიციებზე და ამასაც ჩვენ ძალიან მალე გავიგებთ და ვიხილავთ, პრინციპულად მათ ადგილზე შემოდიან კოლეგები. როგორ შეიძლება გუნდმა აიძულოს მანდატი დატოვოს პარტიიდან გარიცხონ? ეგეთი რამე არ არსებობს. ესეთი მეთოდი არასდროს არ გამოყენებული არ არსებობს ჩვენში, ეგეთი რესურსი, რომელიც გამოყენებული იქნება ადამიანის ნების დასადრკუნად. მე არ ვიცი რა ორგანიზაციაში მოგიხდათ თქვენ მუშაობა ამ ხნის განმავლობაში, მაგრამ ეგეთი ორგანიზაციებიც ვიცი, სადაც მარჯვნივ ოდნავ გადახრა ან მარცხნივ ოდნავ გადახრა ისდება პარტიულად. Თუ სადეპუტატო მანდატი დავით სერგეენკოს, ირაკლი კოვზანაძეს, ვლადიმერ ჩაჩბაიასა და ნინო იობაშვილს შეუწყდებათ, პარლამენტში სამი წევრის ჩანაცვლება ქართული ოცნების საარჩევნო სიის შემდეგი წევრებით მოხდება. საბურთალო საარჩევნო ოლქში კი შუალედური არჩევნები ჩატარდება, რადგან ამ ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი მეათე მოწვევის პარლამენტში დავით სერგეენკოა.